სადღაც აფრიკის გულში, გაუვალ ჯუნგლებსა და მზეზე გახუთულ სავანებს შორის, ცხოვრობს ტომი, რომელზეც იშვიათად თუ გაგონიათ. ეს უბრალო ხალხი არაა, ეს სრულიად შებრუნებული სამყაროა. აქ ცხოვრობს 3000 ქალი. და მხოლოდ 7 კაცი. ქალები აქ არა მხოლოდ დიასახლისები არიან. ისინი არიან მბრძანებლები, მმართველები, მსაჯულები და წესრიგის დამცველები. მათი სიტყვა კანონია. მათი მზერა განაჩენი. და კაცები. მათთვის ტომში ადგილი არის. მეორეხარისხოვანი. კაცებს ერთი რამე ევალებათ, შთამომავლობის გაგრძელება. მეტი, აკრძალულია. საბჭოში მონაწილეობა? არა. პირველად ჭამა? არა. სიტყვაც კი ფრთხილად უნდა თქვან. ღამით კაცები ადიან ხეებზე. დიახ, ნამდვილ ხეებზე. იქ, ტოტებს შორის სძინავთ. ზოგჯერ მარტო, ზოგჯერ ერთად. არ თქვან ზედმეტი. არ გააღიზიანონ ქალთა საბჭო. უბრალოდ გადარჩნენ.